უნდა გაფინანსოთ, რომ თანხა გადაგეხადათ 5000-მდე დამკვირვებლისთვის. მადლობთ, კარგად იყავით. დაფინანსება საიდან მიიღეთ? Ეს გრიგოლ გაგნიძეა, გენერალური პროკურორობის ყოფილი კანდიდატი. ოფიციალური ინფორმაციით 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებს გაგნიძის და მისი ცოლის ეკა აგლაძის ორი ორგანიზაცია ჯამში 5146 ადამიანი დაკვირდებოდა. შაბათის ეთერმა კი დაადგინა, რომ ამ დამკვირვებლების დიდი ნაწილი ხელისუფლებასთან დაკავშირებული ეგრეთ წოდებული შავი სამყაროს წარმომადგენელი იყო. პოლიტიკის და სამართლის ობსერვის და ობსერვატორიის დამკვირვებლის სტატუსი ქართული ოცნების დაჯგუფებებს საშუალებას აძლევდა ამომრჩეველი არამხოლოდ საარჩევნო უბანთან, არამედ უბნის შიგნითაც დაეშინებინათ. Ეგრეთ წოდებულ ძველ ბიჭებს რატომ ეკითხეთ ჩვენი ორგანიზაციის პეიჯები და წარმოადგენენ რატომ იყვნენ საარჩევნო უბნები? Извините, ძველ ბიჭი არ, ეხლა მე უბანში ვისაც ვიცნობ, ხო, ვერავის პირად შეხედულებას თავისი პოლიტიკური თუ იმას წინდაწინ ვერ ამოვიკითხავთ რა. ეხლა ეგ ისეთს და თქვენს ნაცნობებს დაურიგეთ ბეიჯები? რა შეიძლება, ხო, ვინც გამოთქვა სურვილი უბანში ეკითხეთ, ვის უნდა და რომ ბეიჯი? რა მშლობა, ეხლა უბანია თუ კორპუსია? Схема ასე მუშაობდა. Არჩევნების დღეს ქართული ოცნების გაგზავნილი ქუჩის ბიჭების რაზმები თილიდან საარჩევნო უბნის შესასვლელებთან იყვნენ მობილიზებულები. არა, მოდივარ რა. არა, ვინ რამე გიქრა, მოდიხარ. ჩაბიჭებს, ხო? აბა რადი? მის მისაცემად მისულ ამომრჩევლებს აკონტროლებდნენ, თუ ეჭვი ჰქონდათ, რომ რომელიმე ხმას უცნებას არაძლევდა, უბანზე არ უშვებდნენ, ანუ უზღუდავდნენ კონსტიტუციურ უფლებას. ეს ადამიანი ცესკოს გვერდზე გადავამოწმეთ, რეგისტრირებული არის მე-12 უბანზე. ეს ადამიანები არაძლევენ უფლებას, რომ შევიდეს და ხმა მისცეს, არა და აქ არის რეგისტრირებული. დააშენეს ეს ადამიანი და თვითონ უკვე აღარ უნდა, რომ ხმა მისცეს ტოვებს ამჟამად საარჩევნო უბანს. ქართული ოცნების დაჯგუფების წევრებიდან მინიმუმ ერთს დამკვირვებლის სტატუსი ჰქონდა, რაც უფლებას აძლევდა, რომ საარჩევნო უბანზე შესულიყო და ხმის მიცემის პროცესს დასწრებოდა. ჩვენ შევაგროვეთ არაერთი ვიდეო მტკიცებულება, სადაც ჩანს, რომ უბანზე მოდარაჯე ხალხი ხშირად ამომრჩევლის ნებას აკონტროლებდა და პირდაპირ ხმის მისაცემ კაბინაში ძვრებოდა. ქართული ოცნების მაშველი რგოლი ამარჩევნებზე რამდენიმე ეგრეთ წოდებული გონგო, ანუ მთავრობის კონტროლქვეშ მოქცეული არასამთავრობო ორგანიზაცია აღმოჩნდა. მათ შორის არის ადვოკატ გრიგოლ გაგნიძის და მისი მეუღლის ორი ორგანიზაცია. არავის სული არ გადაუკვირდა. არა. ქართულ ოცნებას არ მოუწია. არავის არ გადაუკვირდა. არა. დამკვირვებელს მეტან მიგეცათ? არა, არა. 5000-ზე მეტი დამკვირვებელი ყავდათ. ნუ მოგახსენეთ, საიდან მოიტანეთ? საიდან დაფინანსებთ? არ არის ეგ თქვენი საქმე რა. გრიგოლ გაგნიძე შაბათის ეთერს რამდენიმე დღის განმავლობაში ემალებოდა. იყო თუ არა ხელისუფლების დავალება, რომ ქართული ოცნების განაყოფებისთვის დამკვირვებლის მოწმობები დაემზადებინა? ამის გასარკვევად ჩვენ თავდაპირველად მის ოფისში მივედით. აქ კი გვითხრეს, რომ გაგნიძე საქართველოში არ იმყოფებოდა. არა, ვარო საქართველოში, უთხარიო მაგათომე. ხო და სად არის? ხო მაგას აღარ ვიცი. როდის წავიდა საქართველოდან ამ არჩევნების მერე? ნეტა? აი ხო მაძენი არ ვიცი. მალევე აღმოჩნდა, რომ გაგნიძის დავალებით მოგვატყუეს, რადგან ის მეორე დღეს იუსტიციის სამინისტროში უწყებათა შორის კომისიის ხდომაზე გამოჩნდა. გავჩერდები ან მომისმინეთ? ან მომისმინეთ? რატო ამბობთ? და რა თქვენი საქმეა? მე სად ვარ? მიგზავნა სადმე გადაადგილებას, თუ რა წესია? ჩვენ შეხოთ რა არკინდოთ? ანუ არ მეცალა და გრიგოლ გაგნიძე 2017 წლიდან ყველა არჩევნების დროს ქართული ოცნების თანამზრახველია. თავდაპირველად ის ამ საქმეში ნანა კაკაბაძესთან ერთად გამოჩნდა. შემდეგ კი ქუჩის დაჯგუფებების დამკვირვებლად რეგისტრაცია დამოუკიდებლად გააგრძელა. ორგანიზაცია პოლიტიკის და სამართლის ობსერვს, რომელიც გაგნიძის ცოლის ეკა აგლაძის დაფუძნებულია, წელს 2644 დამკვირვებელი ყავდა. თავად გაგნიძის ორგანიზაციას კი 2480. თქვენი ორგანიზაციიდან რამდენი დამკვირვებელი იყო საარჩევნო უბნებზე? ჩელი ქვეყნის მასშტაბით 2000 კაცი. თქვენი ცოლის ორგანიზაციას რამდენი დამკვირვებელი ხავდა? იგივე რაოდენობა მე.
26 octombrie, stili serva saati dan gagnizista misi meuglis organizatsiis tsarmomadganlebi iqnan qvelgan sadats rejims areuloba da amomrchevlebis dashineba shchirdeboda tel dris ganmoobashi am organizatsiebis motsmobebit saarchevno ubnebtan da ubnebshi gadaadgildebodnen egretsodebuli titushkebi da sajaro mokhelaebi romlebits kenchisqris dros dapirispirebis amomrchevlis izulebis kontrolis da saarchevno protsesis shashlis provotsirebashi Iar i-am prăl de burlăbi. Adrebi, ninoț mindis ertert saarcheu naubanzea gadaghebuli, sadats politikista samartlis observis akreditatsiebit, ertert ubanze kenchisqlis dros, egret tsodebuli zveli biçebi shedian da amboben rom garet tsiva da ik gasatvobat imqopebian. Natsili ki atsxadebs rom tsolsan tsolis daselodeba da dro gakhaws. Am dros ki realurat misul amomrchevels akontroleben rom mat khma kartul otsnebas misce. Ai magali tot aici, aici s-a pierdut neva, romeli tu nu dăse la de voda, dăs n-am duat tare la de bam. Da, aici arian zedam xedvele biri alurat, ai am situațiis. Eri meri de bian imtoroici an, atunci mare obacie asta tu vei avea pe ne, pe unde mă roguli tava de copia, da caris cartul iot nebist, am omat generi romeli tam cu la pe situațiis a controle, aici aici n-a controle biri. Video masalit da damgurebota informatsiit dgindeba rom damgureblobis formashi gadatsmul agenturas ubnebze khelovnurat areulobis mosatsqobad iqenebdnen am dros ki qvela sqoratgeba konfliktze gadadioda am momentit ki registratorebis sargeblobdnen da khmis mitsemis uklebas atslebdnen meoret da mesamet sqvisi piradobis motsmobit adgilze misul khalqs tuan damgureblobis mizani archevnebis monitoringi iqo chven davinteresdit ras tsavleba an gadamzadeba gaatara Grigol Gagnidzem im 5000-ze met kats vins tel sakartveloshi qavda ganatsilebuli. Ubnis biçebs treningi sačautar. Vis vida sarchveno ubnebze monatsileoba da gamosileba visats khonda tsarsushi ise ise vis adamianebi iqven faktiurat. Kriminalobs ekidat peiche. Ara ras laparagot vigats mokhalakhis kriminali rashveshi. Sira tkvenma 1000-ze damgurobelma. Darveva, vite la darveva. Tu darveva, tu da fixi da, e gira, ce scos da, mimimati da amoile. Ძველი ბიჭების გარდა, კენჭისყრის დროს საარჩევნო უბნებში გადაადგილდებოდნენ ქართული ოცნების აქტივისტები და პარტიის წევრებიც. Ეს კადრები ერთ-ერთ რეგიონშია გადაღებული. ვიდეოში ჩანს, რომ პოლიტიკისტა სამართლის ობსერვის აკრედიტაციით ერთ-ერთი პირი სავარაუდოდ ამ მრჩეველს ხმის მიცემის პროცესში დახმარებას თავაზობს. მისი ვინაობით სხვა დამგურებელი ინტერესდება, რასაც დაპირისპირება მოჰყვა. Ბეიჯი აჩვენე, აი ნახე, ბეიჯი აჩვენე. Ეს პირადობა ტელეფონში რატომ შენი ნამდვილი პირადობა მაჩვენე? უბანზე რატო ხარ პირადობის გარეშე? Piradoba ara aqs amkats da imqopeba ubanze. Modia. Tager davtsere sachivari, imito ro miqveba amomchevels kabinashi miqveba da akontroleps. Ara ara, piradoba ara gaqs da ninarmalna, unda gakhvidet ak ar shemokhvidet ubanze. Mitkhari ra khvia. Shen ra ginda tsem. Ara, sakheli mitkhari. Mot sakheli tsem akida. Shen ra khvia mitkhari. Telefon melfon gaishve, kartir ra unda telefon tsem. Ეს კადრები კი უკვე დმანისში გადაიღეს, სადაც გაგნიძის ორგანიზაციის წარმომადგენელი, რომელიც წესით არჩევნებს უნდა აკვირდებოდეს და დარღვევების იდენტიფიცირებას ახდენდეს პირდაპირ საარჩევნო უბნიდან ხალხს ფურცელზე ჩამოწერილი სიებით ხელში, ფულს თავაზობს და ქართული ოცნების სასარგებლოდ აგიტაციას ეწევა. Ხელია 45 ლარი 40 ლარი დავინახე. ხელი გაწიე, ხელი გაწიე, აი დავინახე. აი აჰა, აი 40. რა 40 რა ხმის? ხმებია. ხმებია, რა რას ლაპარაკობ? რა დრო სიცხვილი არ არის? 8 საათი. როგორ გადასახედი? მოდი, ერთი წამიწეს კონსტრუქციული, წაკითხული, აქვს ეს რა წერია, მე საარჩევნო უბანზე შეიძლება ესეთი მობილიზება რო გააკეთო? რა მობილიზება? რასაც თქვენ აკეთებთ, ესე ფურცლებით სიერული არ შეიძლება? ფურცლებით სიერული არ არის, მოიცან, მომოდი სიგნით შევიდეთ, მოდი. არა, არ შეიძლება. მაგრამ პროსტიტუტა ვიღებთ ინფორმაციას, უნდა გადავამოწო რამდენი ადამიანი და რამდენი ისაა.
გონგო ორგანიზაციების დახმარებით დამკვირვებლებად გაასახეს საჯარო მოხელეები თბილისში და რეგიონებშიც. შაბათის ეთერმა ათობით ასეთი მტკიცებულება მოიპოვა, მათ შორის არიან გამგებლები, მათი მოადგილეები და თანამშრომლები. ძალიან ბევრი თანამშრომელი იყო, ჰქონდა დამკვირვებლის სტატუსი აი ამ ორგანიზაციიდან. თქვენ ხომ არ შემოგთავაზეთ? არა, არ შემოგთავაზეთ. არის ყოფილიყარ დამკვირვებელი თქვენ? როგორ მოგმართეთ? ნათია. გვარი? ღარიბაშვილი. ეს ნათია ღარიბაშვილია, კრწანისის რაიონის გამგეობის თანამშრომელი. გვარწმუნებს, რომ არჩევნებზე დამკვირვებელი არ ყოფილა და არც აკრედიტაცია გაუვლია, თუმცა პოზიციას იმ წუთიდან იცვლის, როდესაც ვაჩვენებთ მის საშს, სადაც შავით თეთრზე წერია, რომ ის გრიგოლ გაგნიძის პოლიტიკის და სამართლის ობსერვს წარმოადგენს. ნათია ღარიბაშვილი, პოლიტიკის და სამართლის ობსერვი, ისე დაგარეგისტრირეს, რომ არ იცოდი? არა, შეიძლება დაურეგისტრირდი, უბრალოდ არ მახსოვს და რაც თავარი არ შეუსრულებია. რა ორგანიზაცია ეს, იცით? მონახეთ. პოლიტიკის და სამართლის ობსერვი. ხო, არ ყოფილვარ ნამდვილად შესული. ისე დაგარეგისტრირდი, რომ არ იცოდი? არა, ისე რატო, თუ დაურეგისტრირდი, ერთი კი მე თვითონ დაურეგისტრირდი, მაგრამ არ შეუსრულებია უბანზე, არ გამომიყენებია ბიჭი, ეს ნამდვილად შეუსრულებია. იცით ეს რა ორგანიზაცია? არა, სამთავრობო ორგანიზაცია. გასაკეთებენ, იცით ვისია? ხო, ესე დეტალურად არა. ვინ ხოლმე დაურეგისტრირდი? რას ნიშნავს? თქვენ თვითონ მოძებნეთ? თქვენ თვითონ მოძებნეთ ეს ორგანიზაცია? ნამდვილად ხალბატონი. ნახან დაურეგისტრირდი, ესე იგი მე მოძებნეთი, ახლა რა არის? როგორ მოძებნეთ? როგორ დაუკავშირეთ? შეიძლება ესე პასუხი კითხვა დამისვით, პასუხი გაგეცით და ძალადობა არის ეს უკვე უხერხულია, მაშინ დავასრულოთ. ანუ არის კითხვა ორგანიზაციაში გაიარეთ? ნახან გავიარე რეგისტრაცია, ესე იგი ვიცი. ახლა ჩნდება კითხვა, რა გადამზადება ან ტრენინგი გაიარა ამ ხალხმა არჩევნებზე დასაკვირვებლად, რა საერთაშორისო სტანდარტებს იყენებდნენ არჩევნების შესაფასებლად, ან რა დარღვევები აღმოაჩინეს და დაადგინეს არჩევნების დღეს. ამ კითხვაზე გრიგოლ გაგნიძეს პასუხი არ აქვს. 15-მდე დამკვირვებელი ყავდა და სად, რამდე ხანში გადაამზადეთ? ფოტო და ვიდეო თუ გაქვთ ამისამდე? კარგად იყავით. რეჟიმმა ხალხის მასობრივად დასაშინებლად და გასაკონტროლებლად გაგნიძის ორგანიზაციის გარდა არჩევნების გაყალბების სქემაში ჩართო სხვა სავარაუდო სატელიტი არასამთავრობო ორგანიზაციებიც, მათ შორის არის ხაშურის ქალმეწარმეთა გაერთიანება. რატომ იღებ? ქალბატონ ნანა, იმიტომ რომ ძაღლი და მე ნახავ რასაც იზამს. ქალი, რომელიც შაბათის ეთერის გადამღებ ჯგუფს ძაღლებით ემუქრება და შეშით მოსდევს, ნანა შარაშიძეა. არასამთავრობო ორგანიზაცია ხაშურის მეწარმე ქალთა გაერთიანების დამფუძნებელი და არჩევნების გაყალბების სქემის კიდევ ერთი სავარაუდო მონაწილე. შარაშიძის ორგანიზაცია 2024 წლის არჩევნებს მთელ საქართველოში აკვირდებოდა. მისი ორგანიზაციის მოწმობებით კი მთელი დღის განმავლობაში საარჩევნო უბნებთან საეჭვო ყოფაქცევის ხალხი გადაადგილდებოდა. ხაშურის ქალმეწარმეთა გაერთიანების სავარაუდო კავშირს ოცნებასთან რამდენიმე გარემოება ადასტურებს. შაბათის ეთერის ხელშია იმ ეგრეთ წოდებული დამკვირვებლების მონაცემები, რომლებიც საარჩევნო უბნებზე ამ ორგანიზაციის საშუებით იმყოფებოდნენ. მათ შორის არის კრწანისის გამგებელი ბექა მიქაუტაძე. ის ხაშურის ქალმეწარმეთა გაერთიანების წევრია, ასე წერია დოკუმენტებში, რომელიც ჩვენს ხელშია. გამგებელსთან ტრენინგებზე დადიოდა ხაშურის მეწარმე. მე რატომ ნაიცოდეთ გამგებელი რა შევა მითხარ? წანისის გამგეობაში ახლა ბექა მიქაუტაძეს ვეძებთ, რაიონის გამგებელს, რომელიც პარალელურად ხაშურის მეწარმე ქალთა გაერთიანების წევრია. მიქაუტაძე ხაშურელი მეწარმე ქალების რიგებს არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე შეუერთდა და თუ მისი აკრედიტაციით ვიმშელებთ, გადამზადებაც გაიარა. ამიტომ ახლა ვარკვევთ, სად, როდის და რა ვითარებაში გაიარა ტრენინგი, რომლის საფუძველზეც არჩევნების დაკვირვების და უბნებზე გადაადგილების სრული უფლება მოსილება იღო. იცოდით, რომ თქვენი გამგებელი ხაშურის მეწარმე ქალთა გაერთიანების წევრია? იცოდით? გამარჯობა. თქვენ თუ გქონდათ ინფორმაცია? არ ვინტერესდები ქალბატონო, ამ დამკვირვებლის სტატუსი თქვენს ქონდათ? თქვენს არ ქონდა. მე საჯარო მოხელი არც არ მემკვირდება. არ ხართ, გამარჯობა. იცოდით, რომ ეს გამგებელი თქვენი ხაშურის მეწარმე ქალთა გაერთიანების წევრია? არ ვიცოდი, არ. ეხლა სასაცილოდ მეკითხე. თქვენს გეცინება.
ხაშურის ქალ მეწარმეთა გაერთიანების წევრი გამგებელი ჩვენს კითხვებს მოადგილეებთან ერთად დაემალა. სამოქალაქო აქტივისტები კი ამტკიცებენ, რომ ბრწანისის გამგებელთან ერთად არჩევნებს ხაშურელი მეწარმე ქალების სახელით აკურდებოდა პაცა. Ața იგივე ლევან იმნაიშვილია, პარლამენტის ყოფილი წევრის ვანო ზარდიაშვილის ნდობით აღჭურვილი პირი. ზარდიაშვილი კი ის დეპუტატია, რომლის კარიერაც ეკა ბესელიას გაწმილ სილას შეეწირა. Ai am mukriminalo elemente, kuchis biceps, ar vici vinarien, dakides beigebi, hașuris, mec arme kalta, gaertiane bidan, da, e sadamienebi, rogorts ubnis gareta controle, din perimetru sta zecolo sahnene, asta e ubnis șignit, upleba mosili pirebi, unene sadamienebi. Ki, șediodne ubnebzeta, e concretul, ai ar vici levan imna ișvili, ghive pața, romelic da, hlebuliaris, vano zar. Ardia Sultan da igive kaha Begdara Sultan es khelmzvanelobda iam qualapash da masats rogorc vitsi beiji konda dakidebuli khashuris kalta mezarme organizatsiidan gaertianebidan gagvagebinon es adamianebi arian ar vitsi zveli bichebi kriminalebi mokriminalo elementebi tu mezarme kalta organizatsiis tsevrebi martla ma interesebs gultsrpelat აკურდებოდა თუ არა ხაშურის მეწარმე ქალთა ორგანიზაციის სახელით არჩევნებს ეგრეთ წოდებული პაცა და მისი საძმო. ინფორმაციის გადასამოწმებლად გაბრიელ სალოსის ქუჩაზე მივედით. პაცა დაიმალა. მისმა ოჯახმა კი დაგვიდასტურა, რომ ის უცნების მხარდამჭერია, მაგრამ ორგანიზაციის შესახებ არაფერი იციან. Ჩი ხაშურის მეწარმე ქალთა ორგანიზაციის წევრი გახდა პაცა? Ვერ გეტყვი და არა. Cam ruiculi e gheti da gara. Am bobelu aseti peigi ta curde boda. Maru ce piruele tu ingan mesmite gara. Ata cele peigi cu ragata si ico. Imi toro otsne bashi. Oriata stormet slidan are mera. Is rasa tu ingan me une bitromer. Ragat calta da ragata. Piruele at mesmite. Met arme calta organizatist euro. Piru tu ingan mesmite es piruele. Ira dat nahi. Rogor nahi. Da da. Maru ce maga suet cu ida ravi an dagi cavshirde. Dagi tovat ce mina. Da tu e telefonul. Când dau ca și ridic, dau utharit roveze. Tu banșia, da velodă. Armuci, rovi, ragi, trebuie. Gadi sa chimia, gravi, sa dati. Organizația ხაშურის მეწარმე ქალთა გაერთიანება, რომლის ეგიდითაც არჩევნებს ძველი ბიჭები და საჯარო მოხელეები აკურდებოდნენ, ხაშურის სოფელ სავანის უბანშია რეგისტრირებული. თუმცა ადგილზე ჩასულ შაბათის ეთერს აქ ორგანიზაციის ნაცვლად, სადაც წესით ასობით დამკვირვებელი უნდა გადაემზადებინათ, ეს სახლი დაგხვდა. სახლის მეპატრონე კი ნანა შარაშიძეა, რომელიც კამერების გამოჩენისთანავე წყობიდან გამოვიდა. Tkveni beijebi eketat biceps, zvel biceps da. Archevnebs aqalbebdit kalbatononana, sadga damzadet. Sadga damzadet kalbatononana. Sadga damzadet kalbatononana damqvinaglebi teve pirvalidan. Vina khart? Mariam Gaprindashvili. Da ras ra gainteresebs? Ramdeni am damqvirvebeli qavda kalbatononana. Gtsanisis gamgebeli rogor aghmochta tkuen sadamqvirvebeli. Erti tutit kalbatononana. Gtsani ის გამგებელი როგორ აღმოჩნდა? არჩევნებს აყალბებდით ქალბატონანანა. ერთი წუთით გა. რატომ იღებ? ქალბატონანა, იმიტომ რომ. ძაღლი და მე ნახავ რასაც იზამ. ავში და საპარლამენტო არჩევნებზე დამკვირვებლის სტატუსით იყო რეგისტრირებული ორგანიზაცია ხონის დევნილთა საინიციატივო ჯგუფიც, ერთ-ერთი პირველი არასამთავრობო, რომელიც აგენტების რეესტრში დარეგისტრირდა და ივანიშვილის რუსული კანონი აღიარა. არსებობს არაერთი ვიდეო მასალა, სადაც ამ ორგანიზაციის აკრედიტაციით აღჭურვილი პირები საარჩევნო უბნებზე დაპირისპირების პროვოცირებას იწყებენ. Так, бичо, раз меунები ახელადო. ხონის დევნილთა საინიციატივო ჯგუფის დამფუძნებელი ბაჩანა ბასილაია აცხადებს, რომ ქვეყნის მასშტაბით 300 დამკვირვებელი ყავდა, თუმცა ვინ გადაამზადა ეს ხალხი და რა თანხებით არ გვიპასუხა. თანამშრომლო ადგილობრივ თვითმართველობასთან, თანამშრომლო საერთაშორისო და ადგილობრივ ორგანიზაციებთან, ყველა იმ ორგანიზაციასთან და ადამიანთან, რომელთაც ხელეწიდება საკითხების გადაჭრას. ეს დამკვირვებლების ბეიჯები სად დაბეჭდეთ? და რა თანხით დაბეჭდეთ?
დამკვირვებლების დეიჯები და ესე ვთქვა, ეს თვითონ გადმოიეცემა ხომი ხა დეტალებში ვერ შევარ, იმიტომ რომ არა, უნდა შევიდეთ, იმიტომ რომ თქვენი ბეიჯები ეგრეთ წოდებული ძველი ბიჭები დადიოდნენ და ვინ არის ახლა? რატო არის პრობლემა, რომ მითხრათ ვინ გადაამზადა ეს ხალხი? ასეთი ათობით მტკიცებულება უკვე არასამთავრობო სექტორის ხელშია.